მოგესალმებით. ამ ვიდეოში საუბარი იქნება ცნობიერების ზრდაზე. იმისთვის რომ გაზარდოთ ცნობიერება და აიმაღლოთ ცნობიერების მდგომარეობა, ჯერ პირველ რიგში საკუთარ თავში უნდა დაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოები. ნათქვამი არის, რომ თუ გინდა მაღალი შენობა ააშენო, ჯერ ძალიან ღრმა საძირკველი უნდა გათხარო. შესაბამისად, თუ გინდა რომ შენი ცნობიერების დონე მაიწიოს, ჯერ საკუთარ თავში რაღაცები უნდა მოაგვარო და ეს არის თვითშემეცნების პროცესი. როდესაც ვიწყებთ ჩვენ თვითშემეცნების პროცესს, ამ დროს რეალურად ძალიან ლამაზი და ძალიან ტკბილი თავგადასავალი იწყება, მაგრამ აქ მარტო სილამაზე და სიტყვება არ არის, აქ ძალიან ბევრი დაბრკოლება შეიძლება შეხვდეს და დაბრკოლება შეიძლება იყოს უამრავი. მაგრამ ყველა ვარიანტში ნებისმიერი რამ, რასაც შენ თავისთვის გააკეთებ, ნებისმიერი გაცნობიერება საბოლოო ჯამში მოგცემს საშუალებას, რომ შენი ცნობიერება გაზარდო. თუმცა ამისთვის რაღაც ეტაპები უნდა გაიარო. როგორც წესი, როდესაც იწყება გამოღვიძება, ეგრეთ წოდებული გამოღვიძება და ადამიანი იწყებს რაღაც კითხვების დასმას და ეძებს პასუხებს, რაღაც ეტაპზე ის ხვდება, რომ გარედან პასუხებს ვერ მიიღებს და იწყებს საკუთარი თავის გაცნობას და ამ პასუხების მოძებნა საკუთარ თავში. აქ აქტიურდება ჩვენი შინაგანი ხმა, რომელიც არის ყველაზე კარგი გზაკვლევი ამ თავგადასავლის პერიოდში. შინაგანი ხმა არის ის შინაგანი სიბრძნე, რომელიც ყველას ჩვენ გაგვაჩნია, მაგრამ ზოგს ცოტა მეტი, ზოგს ცოტა ნაკლები ცდომა აქვს მაგ შინაგან სიბრძნესთან. ეს არის ის მდგომარეობა, რომელიც ჩვენ თანდაყოლილად გვაქვს. ხშირ შემთხვევაში ჩვენი მოქმედებები სამყაროში არის გაუცნობიერებელი, დაუკვირვებელი და ავტომატურად ვახორციელებთ რაღაც მოქმედებებს. ვიცით რომ მაგალითად ამ გამაღიზიანებელზე ესე უნდა მოიქცეთ, იმ შემთხვევაში ისე უნდა მოიქცეთ და ავტომატურად ვცხოვრობ. შესაბამისად, როდესაც ავტომატურად ცხოვრობ და შენ ცხოვრებაში ცნობიერება არ იღებს მონაწილეობას, ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია, რაც შეიძლება ადამიანს დაემართოს. იმიტომ რომ ცხოვრება თავისით ცხოვრდება, მაგრამ შენ თუ ცნობიერად არ აგვირდები ამას და არ იღებ მაგაში მონაწილეობას, შეიძლება შენ თვალწინ სუწამებში გაიაროს თემა ცხოვრება. როდესაც იწყება თვითშემეცნების პროცესი, სვავ კითხვებს და ეძებ პასუხებს, რაღაც მომენტში აუცილებლად ჩერდებით. ეს გაჩერება ძალიან ნორმალურია, იმიტომ რომ აცნობიერებს ადამიანი, რომ ის ქმედებები, რომელიც მანამდე ახორციელებდა, არც თუ ისე მომგებიანი და არც თუ ისე სასარგებლო იყო მისთვის და არც თუ ისე კარგ მდგომარეობაში შეიძლება ჩაეყენებენ ესე თუ ის ადამიანი. და რეალურად რასაც ვიქცევით, ეს არის ჩვენი საქციელი, რომელიც 100%-ით არის დამოკიდებული ჩვენ შინაგან მდგომარეობაზე, ჩვენ ნერვულ სისტემაზე, ჩვენ ცნობიერებაზე. მაგრამ რაღაც მომენტში ადამიანი ამ ტრანსფორმაციის გზაზე ხდება, რომ ცოტა ხანი უნდა გაჩერდეს და ძალიან ბუნებრივი პროცესია. როდესაც დაკეტილ კარს ეჯაჯგურები, უნდა გაჩერდე, ერთი-ორი ნაბიჯი უკან გადადგა, დააკვირდე, იქნებს კარი საერთოდ ღია, ან საერთოდ იქნება არ გჭირდება მათ შესვლა. ამიტომ პაუზა და შეჩერება ყოველთვის მომგებიანი არის. ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაც მომენტში ტრანსფორმაციის გზაზე ადამიანი იწყებს საკუთარ თავთან დაბრუნებას და ეს შეიძლება იყოს განმარტოებაც. ეს არის ზუსტად ის მომენტი, როდესაც იწყებ იმ საძირკვლის თხრას, რომელიც მოგცემს უფრო მაღალ ცნობიერების გამოვლინებას. შესაბამისად, რაღაც მომენტში ადამიანი ამჩნევს, რომ რაღაცები იცვლება მასში, შეიძლება იგივე ინტერესები არ ქონდეს, რაც მანამდე ქონდა, ან მეგობრებთანაც თუნდაც საერთო ენას ვეღარ ნახულობდეს, საერთო თემა აღარ ქონდეს სასაუბრო, მისი შეხედულება არის შეცვლილი, მისი სურვილები არის შეცვლილი, მას უკვე სხვა რაღაცები აინტერესებს, მას უფრო მნიშვნელოვანი რამე აინტერესებს, ვიდრე ზედაპირული სამყაროს მატერიალური გამოვლინება არის და ეს ძალიან ბუნებრივი და ნორმალურია, თუმცა ეს არის ეტაპი. ეს ეტაპი ხან დიდხანს გრძელდება, ხან ცოტა ხანს გრძელდება, მაგრამ აუცილებლად გასავლელი მდგომარეობა არის და აუცილებლად გასავლელი ეტაპია. შენ თუ თვლი, რომ ამ ეტაპზე ხარ, როდესაც თითქოს არ ჩანს გამოსავალი, არ ჩანს ის მდგომარეობა თუ ხვალ ზეგ რა შეიძლება იყოს, ცდილობ და ძალიან გინდა თვითშემეცნების პროცესში საკუთარ თავში მონაწილეობას იღებდე, ცნობიერებაზე ზრდიდე და ტრანსფორმაციას გადიოდე, მაგრამ თუ გონია რომ სადღაც გაიჭედე, რეალურად ეს არ არის გაჭედვა, ეს არის ის ეტაპი, რომელსაც აუცილებლად მოყვება მოძრაობა. ეს მოძრაობა იქნება ბევრად უფრო ცნობიერი და ეს მოძრაობა იქნება ბევრად უფრო სასარგებლო პირადი ევოლუციისთვის. ამიტომ ცნობიერების გასაზრდელად აუცილებელი არის შიდა სამუშაოების წარმოება და შიდა სამუშაოები შეიძლება იყოს მარტივი, შეიძლება იყოს რთული, შეიძლება შეხვდეთ ისეთ რაღაცეებს, რაც ძალიან არ გვინდა რომ ვნახოთ და ჩვენ ფსიქიკას ძალიან ზაკრულად აქვს გადამალული. შეიძლება იყოს ეს ჩვენი თვისებები ან რაღაც ტრაუმები ან რაღაც მდგომარეობები, რომელსაც აუცილებლად უნდა შეხვდე, თვალი გაუსწორო და მას შემდეგ შეძლებ რომ ის დაამუშაო. ამიტომ
განვითარების და თვითშემეცნების გზა არ არის იადავარდით მოფენილი. ის არის რთული პროცესი, რომელიც აუცილებლად შენი გასავლელია და შენს გარეშე მაგას ვერვენ ვერ გაივლის და რაც უფრო მალე დაიწყებ ამ პროცესს, მით უფრო მალე მიიღებ შედეგს და ეს შედეგი აუცილებლად არის ის ღრმა სიმშვიდის და ნატარების მდგომარეობა, რომელიც არის ჩვენი საწყისი, ყველა ადამიანის საწყისი. ეს არის იმ მდგომარეობასთან კავშირი, რომელსაც ჩვენი რელიგია და იესო ქრისტე გვეუბნება, რომ ცათასასუფეველი, რაც არის, აი ეს ცათასასუფეველთან კავშირი, როდესაც ხდება მუდმივი და აღარ იკარგება არასდროს, ეს არის უკვე ის ამაღლების, ანუ ის გამთლიანების მდგომარეობა, რომელიც არის ჩვენი ყველას მიზანი, სადაც თავდება ტრანსფორმაცია. შესაბამისად, ტრანსფორმაციის გზაზე ხან სირთულეები გვხვდება, ხან პრობლემები გვხვდება, ხან შეიძლება გულიც აგვიწროვდეს, აღარ გვინდოდეს, ან შედეგს ვეღარ ვნახულობდეთ, მაგრამ თავარია რომ არ უნდა გავჩერდეთ. იქიდან გამომდინარე, რომ სამყაროში ყოველთვის ყველაფერი იცვლება და ეს ცვლილებები არის მარადიული და მუდმივი, შენ უბრალოდ ვერ გაჩერდები, ბალანსი უნდა დაიცვა, უბრალოდ უნდა იმოძრაო. როგორც შეგიძლია, რანაირადაც შეგიძლია იმუშავე შენ თავზე და ნებისმიერი წუთი, რომელსაც შენ თავს დაუთმობ, აუცილებლად მოგცემს შედეგს და შედეგი არის სრული თავისუფლება.